მოგესალმებით, მეგობრებო, და მე ვაგრძელებ მეტაბოლური სინდრომის 3 წლიან შემგზას, რომელიც მე გავიარე და გავდივარ პრაქტიკულად და ნელა-ნელა თქვენ კითხვებთან დაკავშირებით მე გაძლებ პასუხებს და ერთ-ერთი ასეთი კითხვები იყო, სხვადასხვანაირი სახით იყო, მაგრამ ესეთი ჯგუფი კითხვების, თუ რა გავაკეთოთ საღამოს კვებასთან დაკავშირებით, მივიღოთ თუ არა საღამოს კვება, ან საერთოდ რით შევცვალოთ, რა პროდუქტი მივიღოთ და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან ფართო თემა. მე ამაზე ბევრი ვებინარი მაქვს ჩაწერილი ჩემს დიასფეროში, მაგრამ გეტყვით იგივე ჩემი, აი ამ ისტორიიდან გამომდინარე, ამ ჩემი მეტაბოლური სინდრომის ისტორიიდან გამომდინარე. მე ზოგადად საღამოს კვება, ხო, დავარეგულირე უკვე ათეული წლებია, რაც მე დავიწყე 25 წლის წინ სწორი კვების მიმართულებით, კიდე დამატებით მუშაობა, ხო, ჩემ პროფესიასთან ერთად. Да, ეს არის საერთოდ ძალიან საინტერესო თემა და ყველაფერი ის რაღაცა ჩვევა, ის რაც გინდა რომ გააკეთო, მოდის ეტაპობრივად, მოდის თვეების, წლების, დღების განმავლობაში, როცა უკვე ადამიანი ათვითცნობიერებს ამა თუ იმ სიტუაციას და ის გათვითცნობიერებულად უკვე უდგება იმ თავის რაღაც პრობლემას და ამიტომ როცა მე უკვე დამემართა აი ეს მეტაბოლური სინდრომი ამ რამდენიმე წლის წინ, ჩემთვის არ ყოფილა პრობლემა, მე დამეცვა ის ყველაფერი. შემეზღუდა საღამოთი კვება, ну ზოგადად 16 საათიანი ინტერვალი საღამოდან დილამდე, ეს არის ცხიმების დაწვის ერთ-ერთი მექანიზმი. მაგრამ ესეც უნდა იცოდეთ, როგორ უნდა მიუდგეთ ამას. ესეც უნდა იცოდეთ, რა კვებით უნდა, რა პროდუქტით უნდა შეცვალოთ. როგორ უნდა შეცვალოთ. ერთბაშად ეს არ ხდება, იმიტომ რომ თუ თქვენ ეს ერთბაშად დაიწყეთ და თუ თქვენ ეს ერთბაშად შეცვალეთ, იგივე მოდის სტრესის სიტუაცია, კორტიზოლის გამოყოფა და ნუ თქვენ ამაზე შედეგს ვერ მიიღებთ. მე ახლა იმ სტადიაში ვარ გადასული, რომ მე შემიძლია საღამოთი, როცა მოხდინო, ახლა ძალიან იშვიათად ხდები საღამოთის უფრაზე, მაგრამ თუ არის ამისი საშუალება, რომ საღამოთი რაღაც უფრაზე ვიყო, მე არ ზღუდა ჩემ თავს, მე მივირთმე საკვებს, მაგრამ რა თქმა უნდა, შეზღუდული რაოდენობით საღამოთი მირთმევა საკვების და მე საღამოთი ვცდილობ მივიღო ცილოვანი საკვები. თუ მოხდის სუფრაზე, არასოდეს სალათებს არ ვჭამ. სუფრაზე მითუმეტეს საღამოთი და ნუ პური მე ისედაც ეტაპობრივად ამოღებული მაქვს, ხო? ხაჭაპურზე უარს არ ვიძახი. და ვცდილობ ხოლმე, ну, ეხა სუფრაზე რა არის? ხორცი არის ყოველთვის, ხო? ხორცი და ხაჭაპური არის ყოველთვის. მე ვცდილობ, რომ აი ამით არ ჩემთავს შევქმნა დისკომფორტი და სტრესის სიტუაციაში არ ჩავარდე, იმიტომ რომ ზივარ სუფრაზე და ის სუნები და ის ყველაფერი, რა თქმა უნდა, მოქმედებს. და რა თქმა უნდა, თავი შეკავება შეიძლება, მაგრამ რატო უნდა შევიკავო თავი, როცა მე ეს უკვე ასე ვთქვათ დაალაგებული მაქვს ეს თემა და ის ჩემთვის მაგალითად კი გუშინ მაგალითად, ხო, იგივე საღამოს 8 საათზე მივირთვი ცილოვანი საკვები ხაჭაპურთან ერთად, მაგრამ მე მომიწია ღამის 12 საათამდე მუშაობა, ტრენინგზე ვიყავი, ღამის 12 საათზე დავიძინე, დილით ავდექი 6 საათზე სრულყოფილად და განვაგრძე ჩემი სამუშაო, დავიწყე ჩემი სამუშაო დღე და არანაირი დისკომფორტი და არაფერი არ მაქვს. ანუ მე რა მინდა თქვენ გითხრათ, რომ ეს არის ჩვევის გამომუშავება უპირველეს ყოვლისა, გათვითცნობიერება, ჩვევის გამომუშავება, შეცვლა პროდუქტებისა ისეთი, რომლებიც არ აწვება მომნელებელ სისტემას, ნაწლავურ სისტემას, იმიტომ რომ არ იწება, ну თუ დაუშვა ჩვენ საღამოთი მივიღეთ მაწონი, თუ დაუშვა ჩვენ საღამოთი მივიღეთ, აი რასაც იღებენ ხოლმე ზოგადად ციციბურა მაწონთან ერთად, ეს ხო საერთოდ გამრიცხული ფაქტორია. ეს ხო საერთოდ გამრიცხული ფაქტორია. არ შეიძლება ამის მიღება, იმიტომ რომ მეორე შემდგომ მთელი ღამის განმავლობაში მომნელებელი სისტემა მუშაობს. ჩვენ კი გგონია, რომ გძინავს, ხო, მაგრამ ჩვენ არ გძინავს, იმიტომ რომ მომნელებელი სისტემა მუშაობს და ის ჩვენ თავის ტვინზე და ნერვულ სისტემაზე ახდენს ზეგავლენას და პრაქტიკულად ჩვენ ფხიზელი ძილი გვაქვს. და ცილოვანი საკვები, ხო,
დავშოთ იგივე ყველის ნაჭერი საღამოთი. Მაწონი რატო, იმიტომ რომ ფერმენტატიული ის მიდის დამუშავება, მაწონი თვითონ ესეთი პროდუქტი არის და გამომდინარე მაგედა და კომბინაცია ციტრულისა და მაწონისა უფრო ძნელ ესე ძალიან რთულ ბიოქიმიურ პროცესებს მიმდინარეობს და რთულ პროდუქტებს გამოყოფს, რის მეშვეობითაც უფრო ასე ვთქვათ, თქვენ დისკომფორტი გემართებათ. Мере. А კი, ну, ай ეს არის ის, რაც თქვენ ეტაპობრივად მიდიხართ ай ამ ნიშნულამდე. Да ეს არის უკვე თქვენზე დამოკიდებული, თქვენს ორგანიზმზე, თქვენს ჩვევებზე დამოკიდებული, თუ რამდენ ხანში თქვენ ай ამას დაალაგებთ, მაგრამ თუ მოგინდებათ საღამოს ყובה, უნდა მიიღოთ აუცილებლად. Თუ დაუშვათ თქვენ დაიწყეთ სწორი ყובה და უკვე თქვით, რომ მე 18 საათის შემდეგ აღარ უნდა შევჭამო და თქვენ მოგინდათ ყובה, აუცილებლად უნდა შეჭამოთ საღამოს რაიმე ულუფა პატარა, ნუ მე ხო ულუფები განსაზღვრული მაქვს, ჩემს დიასფეროში მაქვს ამაზე ნასაუბრები, თუ რა ულუფები უნდა მივიღოთ და თქვენ ეს დისკომფორტს არაფერს შეგიქმნით და ნელ-ნელა გადახვალთ ისე რომ თქვენ აღარც კი გაგახსენებთ, მაგალითად მე აი 6-7 საათის შემდეგ ზოგადად მე აღარც კი მახსენდება ყובה, ანუ შიმშილის შეგრძნება აღარ მომდის, აი ეს მინდა გითხრათ და ეს არის აი წლების განმავლობაში ჩამოყალიბებული ჩვევა, რომელსაც მე ნელ-ნელა ვაყალიბებდი და გამომუშავდა ჩვევას. Ай ეს არის საღამოს ყובასთან დაკავშირებით, ну, რა თქმა უნდა, უფრო ფართო ინფორმაცია და თუ ეტაპობრივად ამას როგორ ვაკეთებთ, რანაირად ვაკეთებთ, ყოველდღე მონიტორინგის და კონტროლის ჩემი მონიტორინგის და კონტროლის ქვეშ ვსახართ, ეს უფრო სხვა საკითხია და ამას უფრო კარგად ვალაგებთ. ასე რომ, ай ამ თემასთან დაკავშირებით ეს მინდოდა თქვენთვის მომეხსენებინა, ვისაც აქვს სურთ რომ გახდეთ ჩემი დიასფეროს მონაწილე, კი ბატონო, გამომიგზავნეს მოთხოვნა, შეტყობინება და მე გაგესაუბრებით და იმის და მიხედვით ჩვენ გადავწყვეტავ თქვენ იქნებით თუ არა დიასფეროს წევრი. ასევე წონის დაკლების პროგრამაში, ვისაც უნდა მიიღოს მონაწილეობა, ასევე შეგიძლიათ რომ მომწეროთ, ჩავატაროთ კონსულტაცია და შესაბამისად მე დავიწყოთ მუშაობა. კარგად.